მოგესალმებით, ეს გადაცემა გვერდის აქცენტია, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. სავარაუდოდ 8 ივნისიდან სილამაზის სალონები მუშაობას განაახლებენ, ოღონ მათ განსხვავებულ რეალობაში მოუწევთ მუშაობის დაწყება, კერძოდ უნდა შეასრულონ რეგულაციები, რომლებიც მთავრობამ დააწესა მათთვის. კერძოდ მათ მოეთხოვება სალონებში ჰქონდეთ უკონტაქტო თერმომეტრები, დამცავი ფარები, დეზო ბარიერები, კარებში იდგეს ერთი თანამშრომელი, რომელიც შემოსულ მომხმარებელს გაუზომავს სიცხეს, ასევე გაუკეთებს ხელებზე დეზინფექციას. ყოველი კლიენტის მონაცემები შეტანილი იქნას აღრიცხვის ჟურნალში. დაიცვან 2 მეტრიანი დიამეტრის დისტანცია, ერთ სივრცეში მაქსიმუმ 5 ადამიანის ერთად ყოფნა შესაძლებელი, აკრძალულია მუშაობის პერიოდში მობილური ტელეფონის გამოყენება და ასე შემდეგ. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ რეგულაციების, რომლების შესრულებას მოუწევთ სილამაზის სალონებს სავარაუდოდ 8 ივნისიდან. აი, ესეთმა რეგულაციებმა სალონებში სტილისტების უკმაყოფილება გამოიწვია, თანამშრომლების უკმაყოფილება გამოიწვია. ისინი ფიქრობენ, რომ რეგულაციები ძალიან ბუნდოვანია. კონკრეტულად რას ითვალისწინებს რეგულაციები და შეგვიძლია თუ არა მასში შევიდანოთ რაიმე ცვლილებები? ამის შესახებ ისაუბრებს დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, საქართველოს სალონების ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონი თამარ შარაშენიძე. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს გახლავთ ზოგადი რეგულაციები, რომელიც მომსახურების სექტორს ევალება რომ შეასრულოს და მასში, ამ მომსახურების სექტორში გულისხმება ასევე სილამაზის სალონები. თუმცა ჩვენ ამასთან დაკავშირებით გვქონდა შეხვედრა შესაბამის უწყებებთან და მათმა მოგვისმინეს, იმიტომ რომ ჩატარდა ძალიან დიდი შეხვედრა თვითონ მიმართულებების ხელმძღვანელებთან და თითოეულ მიმართულებას კიდე ჩაშლილი ჰქონდა თავისი საკითხები, რომელიც გადახედვას და დაზუსტებას მოითხოვდა. ასევე ჩვენი სფეროც და აქ ძალიან ბევრი რაღაც ისეთი რეგულაცია წერია, რომელიც ზოგიერთ სილამაზის სალონს წარმოუდგენლად ეჩვენება რომ განახორციელოს. განსაკუთრებით ეს გახლავთ 5 ადამიანის ერთ სივრცეში არსებობა, რომელიც ყველა სალონისთვის ერთნაირია და მართლაც აბსურდული არის, რომ ერთი და იგივე კვადრატულობის მქონე სალონში არსებობდეს 5 ადამიანი. ახლა წარმოიდგინოთ თქვენ თვითონ 10 კვადრატული, 50, 100 ასე ხო, სულ სხვადასხვა ფართობებზე არის ეს სალონები გადაჭიმული და შესაბამისად, ანუ უნდა არსებობდეს იქ დაზუსტებული, უნდა იყოს კვადრატულობის მიხედვით ადამიანების რაოდენობა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს დამატებით ადგილების დაკარგვას, შესაბამისად შემოსავლების დაკარგვას, იმიტომ რომ მოუწევთ სალონებს რომ მორიგეობით ამუშავონ ადამიანები, მაგალითად ან დაითხოვონ რომელიმე, ნუ ხა ეს რა თქმა უნდა მათი გადასაწყვეტია. ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც გითხრეს რომ დიდი იმედი მაქვს რომ შეცვლიან მოკლედ ამას. გარდა ამისა, აქ საუბარი იყო ერთ კიდევ გლობალურ საკითხზე, რომელიც არ იყოს და შავი ხვრელის გაჩენას იწვევს ამ სფეროში. ეს გახლავთ სილამაზის სალონების გახსნა უფრო ადრე და რატომ ჩვენ დაუსაბუთეთ მათ, რომ მაინც არის კარგად. Вот, უკაცოდ, უფრო ადრე რას ითვალისწინებს? 8 ივნისამდე უფრო ადრე, ხო? ბატონო, რაიმისამდე ადრე უნდა გაიხსნას წესით და რიგით, იმიტომ რომ მაინც დადიან სახლებში. განსაკუთრებით გააქტიურებული კიდე ბოლო პერიოდშია სახლებში სიარული და უფრო მეტად არის გადაცემის რისკი მაღალი ამ სახლებში სიარულით, ვიდრე უკვე შემოწმებული გასუფთავებული სალონის შემთხვევაში, დამეთანხმებით ალბათ. თან ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მაღალი რისკი არის სხვა ინფექციების გადატანის და გავრცელების, ვიდრე არის კოვიდი, იმიტომ რომ მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ ჩანთა გადაკიდებული მანიკიური სპეციალისტი, რომელიც კარდაკარ დადის და რიგ შემთხვევებში სალონებშიც კი დაუცველი არის სტერილიზაცია ჰიგიენის ნორმების სამწუხაროდ, მან დაიცვას ზედმიწევნით აი ეს ნორმები. და ასევე აქ მოდის კიდე მეორე ფაქტორი, რომ იცით რა არის, ჩვენ ჩვენი ხელსაწყოები გვაქვს ყველას, მომხმარებლები გვეუბნებიან, ვისთანაც სახლებში დადიან ეს სპეციალისტები. მე მითხრა მაგა განვაცხადე იქნებ ერთჯერ და სამუდამოდ გაიგოს მომხმარებელმაც და ხელოსანმაც, რომ აქ საქმე გვაქვს ჯვარედინ კონტამინაციასთან. ანუ თუ მაგალითად იმას თავისი ხელსაწყოები აქვს კი ბატონო, მაგრამ იმას რომ ჭირდეს რაიმე, მე ამ მანიკური სპეციალისტს გადაეცემ და ეს მანიკური სპეციალისტი კიდე სხვას გადასცემს, ასე რომ ამისგან დაზღვეული არავინ არ არის, თუნდაც იმით რომ არის დაზღვეული.
Kabutan tabat im pirobebshi rotsa vsaubrobt rom zalyan bevri regulatsiis shesruleba utsets salonebs da magalitsat akhaltsikheshi salonebis umravlesoba ambobs rom urchemniat ar gavidnen 8 misidan da elodnon kidev erti tve rom damshvides situatsia da shemdeg gavidnen rotsa am pirobebshi mat surulis ki ara akt rom 8 misidan daitqon mushaoba tken ambobs rom shezebelia upro gat moitsios cingat moitsios tarikma da upro adre moxtes gaxna ano isini verastreben rogorts ukhedat ამ რეგულაციების შესრულებას. როგორ გონიათ, რამდენად აქვთ შანსი ან შესაძლებლობა იმის, რომ მოაგვარონ ყველა ეს პრობლემა, რაც ახლა გამოჩნდა? შემდეგ ყველა ისონ მუშაობა. ერეგერტი მის თქმა მინდა რომ დაწნერნენ დამშვიდნენ ეს რეგულაციები კიდევ უფრო მეტად დაზუსტება ორშაბათს ჩანიშნული ყოფჯანდაცის სამინისტროში შეხვედრა და აუცილებლად ყველა იმ მოთხოვნას დავაყენებს ილამაზ ზალონებს რაც აქვთ და ნახოთ იმედი მაქვს რომ რაღაცები აუცილებლად გადაიხედება და ის რაც დარჩება დამერწმუნდა რომ ორ დღეში მოსაკვარებელი საკითხი არაფერი დიდი დრო მაგას არ შეჭდება კი ბატონო, სანამ გადავიდოდით კონკრეტული რეგულაციების განხილვაზე, ერთი საკითხია კიდევ მოსაგვარებელი, ხო? იმისთვის რომ მათ დაიწყონ მუშაობა, ისინი უნდა დარეგისტრირდნენ ბიზნეს ოპერატორებად, იმიტომ რომ მივიდნენ შემდეგში ამოწმონეს სილამაზის სალონები შეესაბამება თუ არა ამ რეგულაციებს. ანუ ეს ეტაპი როგორ უნდა გაიარონ და რა დროამდე აქვთ ვადა დარეგისტრირების? ძალიან კარგი შეკითხვაა. იმიტომ რომ პირველი ყოველთვის რასაც ვამბობ ეს არის რომ აუცილებლად უნდა გაიარონ რეგისტრაცია. ეს იმას ნიშნავს რომ დააფიქსირონ თავიანთი ბიზნესი, რომ მივიდეს შესაბამისი უწყება და მოხდეს შემოწმება. ეს შემოწმება მოხდება რეგულაციების, რა თქმა უნდა, არსებული რეგულაციების მიხედვით და თუ თქვა შემდეგ უკვე შეიძლება ან შერბილდება რეგულაციები ხოლმე უფრო უკეთესი და შემდეგ უკვე რაც უფრო მეტი დადებითი აქტი დაიწერება თვითონ სფეროში, მით უფრო ადრე გახსნიან სფეროს. თქვენ ძალიან ეხლა რომ ზოგიერთ ძალას არ აქვსო ამისიო სურვილი რომ გაიხსნას. კი ბატონო, ნუ გაიხსნებიან, სავალდებულო კი არ არის რომ ყველა გაიხსნას. ვინც აი მაგალითად გამოცხადდა მაგალითად რაღაცა კონკრეტული რომელიმე რიცხვიდან რომ შეუძლია უკვე სალონებს რომ გაიხსნონ და დაიწყონ ფუნქციონირება. ვინც მზად იქნება, გაიხსნება ისინი, ვინც არ იქნება მზად, ისინი ბუნებრივია ვერ გაიხსნება. მაგრამ იცით რა არის ხა აქ ყველაფერი მთავრობას და იმ ადამიანებს დავაკისროთ ვინც ამ რეგულაციას ადგენს რა თქმა უნდა იქ ბევრი საკითხი როგორც აღნიშნე არის დასაზუსტებელი მაგრამ მოდესაც დაზუსტება ყველაფერი ხა ყველანაირი ნორმის დაცვის უგულებელყოფა არის გამორიცხული მე პირადად ვიცავ სალონების უფლებებს მაგრამ იმას ნამდვილად ვაცხადებ რომ სალონების უფლებების დაცვა არ ნიშნავს იმას რომ მომხმარებლები დაზიანდეს ხოასია ანუ აქ საუბარია იმაზე რომ კოვიდი არსებობს თუ არ არსებობს იმ მინიმალურ მოთხოვნებს რაც არის კანონში უკვე 3 წელიწადია გაწერილი ეს სტერილიზაცია ჰიგიენის ნორმებთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა შესრულდეს და ვინც ვერ შემოწმდა და არ შემოწმდა აქამდე ყველა შემოწმდება ასე რომ ეს მინიმალური მოთხოვნები რომ დასაცავია ამაზე მე მგონი სადავო არაფერი არ არის და თქვენც და მეც პირადად მომხმარებელი ვარ ხო სილამაზის სალონისა რომ შევდივარ იქიდან რაღაცა დაავადებული არ უნდა გამოვიდე ეს ერთი თემა არის მეორე თემა არის ის რომ აი რაც შეიძლება დარეგულირდეს და რაშიც მე ვეხმარები მაგალითად ამ სალონებს რომ რაღაცები გაითვალისწინონ ეს არის ის დამატებითი რეგულაციები უბრალოდ რაც თუნდაც რაც აღვნიშნეთ ერთ სივრცეში ხუთი ადამიანის არსებობა რომელიც გამორიცხულია ასე თერმომეტრებზე არის ძალიან დიდი ამბავი ატეხილი ნიტრო ყველაზე ძვირადღირებული მაინც აი ეს დისტანცია მეკითხა იმიტომ რომ მათ აქვს პრობლემა 300 ლარიღის და ჩვენი შემოსავალი იმდენი არ არის მით უმეტეს ახლა როცა ორი თვის განმავლობაში არ მუშაობთ მე ისმის და ამიტომაც ვასუსტებთ ამ ამბავს რომ აი ეს თერმომეტრი თერმოსკრინინგი თანამშრომლებისთვის იქნება აუცილებელი თუმცა თანამშრომლების თერმოსკრინინგი შეიძლება ჩვეულებრივი აი ეს ვერცხლისწყლიანი თერმომეტრითაც მოხდეს რომელსაც თვითონ მოიტანს თანამშრომელი თავისი ინდივიდუალური ექნება და გაიზომავს სიცხეს და ჩაინიშნავენ იმ სპეციალურ ჟურნალში მაგრამ აქ საუბარი არის მომხმარებლის თერმოსკრინინგზე რომელზეც აქვთ პროტესტი სილამაზის სალონებს და ეს პროტესტი გამომდინარეობს ერთის მხრივ დანახარჯებიდან რომ ძალიან ძვირიღეს აი ეს დისტანციური თერმომეტრი და მეორის მხრივ ერთი ადამიანის კიდევ დამატების აუცილებლობისგან რადგან ასეთ შემთხვევაში წარმოუდგენელია მაგალითად იგივე ხელოსანი ან მენეჯერი რომელიც გამოწმებით სხვა საქმეებით არ დაკავებულ ტელეფონს პასუხობს რაღაცას ინიშნავს იქ რაღაცას რაღაცა სჭირდება და ეხმარება რომ კიდევ დადგეს კარებში და რაღაცა სიცხე გაუზომოს ადამიანებს და იმისი მონაცემთან იქ რამდენიმე კითხვარი არის და ის უნდა შეახსოვს მოკლედ ეს ყველაფერი ცოტა უხერხულობას იწვევს
მესმის გასაგებია, თუმცა ჩვენ კი დავაყენებთ ამ საკითხს აუცილებლად და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ რაღაცნაირად შეგვილდეს ეს რეგულაციები, თუმცა მაინც მათ კეთილებაზეც არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ არსებობს რაღაც რეგულაციები, რომლებსაც ისინი ვერ გაექცევიან. მოკლედ ნახოთ რა იქნება, ხა წინასწარ პროგნოზებისგან ცოტა თავს ვიკავებ, გამომდინარე იქიდან, რომ სულ ახლოს არის რამ ორ დღეში იგებება ჩვენ შეხვედრა და მოდით დავრელოთ ამ შეხვედრის შედეგებს. ბატონო, სანამ ორ შაბათს უფრო კონკრეტულად გვეცოდინება რა და როგორ მოხდება, მინდა კიდევ ერთ საკითხსაც გავუსვა ხაზე, იმიტომ რომ როცა მე ვესაუბრე სალონში მომშავე ადამიანებს, იგივე სტილისტებს, ხომ? ისინი საუბრობენ, რომ ძალიან ბუნდოვანია ეს რეკომენდაციები მათთვის და კიდევ ერთ კითხვას იწვევს ის, ვინ უნდა იდგეს კარში? თანამშრომელი თუ ამასაც ფაშტებით გითხარით. თანამშრომელს მოიწონ. ჩვენ დაარეგულა წდება, არც მომართვიანობა წდება, ეხლა გვეხსენებათ ისეთი აჟიოტაჟი ამის ირგვლივ ატეხილი და მაგალითად არის სალონი, სადაც ორი ადამიანი მუშაობს, თუნდაც არც მენეჯერი არ აყავთ. არსებობენ ასეთი ძალიან ბევრია, ერთ ადამიანის სალონიც არსებობს, ორიანიც, სამიანიც, რომლებსაც მენეჯერიც არ ყავს, დამოაგებელიც კი არ ყავს და თან ეხა ეს რეგულაციები იმასაც გვაუძლებს, რომ ძალიან ხშირად უნდა იწმინდოს სასტერილიზაციო ხსნარებით იატაკები და ვიწერტილები დამუშავდეს და ასე შემდეგ. იქ უამრავი კიდე რაღაც ნიუანსები არის, ხო? გეუბნებიან, რომ ჩვენ რა გავაკეთოთ. ასეთ შემთხვევაში გამოსავალი არის ერთი, რომ მიიღეთ ხო მაგალითად კლიენტი, მეორე კლიენტს ვერაფერს ვერ შემოუშვებ, ვერც დაალოდებ, იმიტომ რომ ეს უკვე გამორიცხული თემა არის, რომ კლიენტი ჯდეს და კლიენტებს როგორც ამდენი ხანი თქვა, ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა იყო სილამაზის სალონებში მოცდის მომენტი. აი ეს მომენტი უკვე აღარ არის, ამიტომაც კარი ალბათ უნდა იყოს დახურული და ვიდრე ერთს არ გაისტუმრებენ, არ მოაწესრიგებენ, არ მოასუფთავებენ ყველაფერს, მერე არ გამიიღებენ იმ მეორეს თავისი ყველანაირი მოკეთ იქ დეზინფექციებით და ამბებით. აი ალბათ ასე უნდა მოახდინონ, ასეთ შემთხვევაში დამატებით აღარ დასჭირდებათ თქვა კადრის აყვანა. ანუ ეს თუ თქვა რაც რეგულაციები იქნება, თუ ამ რეგულაციებში ეს ეწერება სალონებისთვისაც, კონკრეტულად სალონებისთვის რაც თქვა გაიწერება, რომ აუცილებელი არის მომხმარებლის თერმოსკრინინგი, ასეთ შემთხვევაში არ არის აუცილებელი რო ერთი ადამიანი დამატებით დაშიროთ. იქ რა წერია, რომ ერთი ადამიანი უნდა იყოს, რომელიც ეს ადამიანი ვინ არის, თვითონ სალონის გადასაწყვეტია, როგორ მოახერხებენ ისინი აი ამ კადრების გადალაგებას. თუმცა თავისებით მოსახერხებელი არის. უბრალოდ საუბარი არის დამატებით ხარჯებზე კიდე და იმ უხერხულობებზე, რომ კლიენტების შემცირებასაც გამოიწვევს, მიღებიანობის შემცირებასაც გამოიწვევს, იმიტომ რომ სანამ ამაზე მიდოდა შემდეგ საუბრობთ, იმიტომ რომ დია, ეს ხო ფასთაზრდასაც გამოიწვევს და კლიენტის შემცირებასაც, რა თქმა უნდა, ცოტა შემდეგ ვისაუბროთ ამის შესახებ. ახლა მინდა გკითხოთ 2 მეტრიან დისტანციის შესახებ. მე ვიცი, რომ ეს არ არის კლიენტ და მომხმარებელ კლიენტ და სტილის შორის 2 მეტრიანი დისტანცია და განმარტეთ კიდეს თქვენ, თუმცა ის რომ მაგალითად 2 სტილის შორის ადგილის 2 მეტრი უნდა იყოს, ხო? ესეც კი პრობლემატურია, იმიტომ რომ ძალიან პატარა სალონები არსებობს ჩვენთან ახალციხეში, მით უმეტეს ზოგან არის, არ ვიცი, ალბათ სულ 2 მეტრი ეს სალონი და როგორ უნდა მოხდეს აქ გადანაწილება ამ ტერიტორიის. ძალიან პრობლემური საკითხია ესეც და კიდევ ერთი საკითხი, რასაც ისინი აყენებენ, მე მინდა რომ უბრალოდ სტილისტების ხმა მოვიტანოთ თქვენამდე. ისინი ამბობენ, რომ ძალიან ბევრი აღჭურვილობის ჩაცმა უწევთ, ხომ? პირბადის, იქ ფარის და ასე შემდეგ და სიცხეში ძალიან რთული იქნება ამ ყველაფერთან ერთად მუშაობა. ესეც ერთ-ერთი პრობლემაა მათთვის. ანუ რა შეიძლება შეიცვალოს აი ამ რეგულაციებში ვისთვის, რომ ცოტა კომფორტულადაც იგრძნობა ამ ადამიანებმა თავი და თან თავისი საქმეს ნორმალურად გააკეთონ. თაკო, სტილისტების ხმის მოტანა ჩემამდე ნამდვილად არ გჭირდება, იმიტომ რომ ისეთი ამბავი არის. იმდენი ხმა მოდის ჩვენამდე, რომ არ ვიცი, იმაზე მეტი რაც საჭიროა. და ჩვენ ვიცით მათი წოხელი და მათი შენიშვნები და მათი სიტუაციები. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს დადგინდება ალბათ კვადრატულობის მიხედვით. 2 მეტრიან დისტანციას რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით ჩანიშნული მაქვს და იქნებ როგორმე შეამცირონ ეს დაშორება, იმიტომ რომ აქაც ცოტა პარადოქსული სიტუაცია იქნება, რატომ? იმიტომ რომ რა საჭიროაო ამბობენ 2 მეტრიან დისტანცია ხელოსნებს შორის, თუ ხელოსანს და სტილის მომხმარებელს შორის არის ძალიან მჭიდრო კონტაქტი. ანუ აი ეს ცოტა ის პარადოქსული კითხვაც ისმის. კი, კი ბატონო.
ამიტომაც ძალიან ბევრი ბუნდოვანი რაღაც გატარებული, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ ალბათ კავტონთანა, რომ ეს არ არის კონკრეტულად სალონებზე მორგებული რეგულაციები, შესაძლებლობაც საზღუშოთ იმას, რომ შესაძლებელი რაღაც შეიცვალოს, ეს არის ზოგადი სტანდარტი, რომლითაც დახურულ სივრცეში უნდა იმუშაოს ხელოსანმა და ვინც იღებს კლიენტს, ხო? ესეც აუ მე დასაწყისში თქვენთან საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ ეს ზოგადი რეგულაციები და რადგანაც ბიზნესის ახსნა, ასე ვთქვათ, ეტაპობრივად ჩაინიშნა ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, ანუ შემდეგ უკვე ჩაუღრმავდნენ იმ მიმართულებებს, რაც უკვე კონკრეტულად სხვადასხვა დარგისთვის იქნება გაწერილი და სწორედ ამიტომ მოხდა ეს შეხვედრა კანცელარიაში. თქვენ ალბათ თავს ადევნებთ საინფორმაციო გამოშვებებს, სადაც ძალიან აქტიურად იყო აი საკითხი გაჟღერებული და ბიზნესებთან შეხვედრა ჩაინიშნა, დაიგეგმა, თქვით ჩვენი სათქმელი, ჩვენი სათქივარი ყველა ცალცალკე და შემდეგ უკვე უფრო კონკრეტულად ცალცალკე შეხვედრები ჩაინიშნა კიდე, რაც ძალიან გამიხარდა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე, როდესაც მაგალითად აი ასზე მასიურად ითვალისწინებენ თვითონ თითეული ადამიანის აზრს და ეს ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე მიგნებოდა სანამ რეგულაციებს დაწერდნენ იქამდე, ეკითხა თქვენთვის, ხო, ჩართულები ყოფილიყავით ამ პროცესში თქვენც? კი ბატონო, უბრალოდ კოვიდის სიტუაცია და ეს პანდემია სამწუხაროდ მოხდა, მაგრამ ზად ამისთვის მთელი მსოფლიო არ იყო და შესაბამისად მოუწიათ რაღაცა ფორს მაჟორში მუშაობა ყველას და გამოცდილებაც არ იყო, იცით, რომ რაღაცა გამოცდილება გაეზიარებინათ, თუნდაც წინა წლების, თუნდაც სხვა ქვეყნების, ყველა ქვეყანას ერთდროულად ერთბაშად დაეტაკა ეს სიტუაცია და ყველა რაღაცნაირად თითქოს რაღაცა რაღაცებს დაუგეგმავათაც აკეთებენ, იცით, და რაღაცა წინასწარ დაგეგმის გარეშე, იმიტომ რომ არავინ არ იცის ხვალ რა სიტუაცია იქნება და ამიტომ აი ექსპრონტად რაღაცების გაკეთება უხდება ყველა ქვეყნის მთავრობას. შესაბამისად, ალბათ ჩვენმა შესაბამის მოუწყებებმაც დაადგინეს რაღაცა ზოგადი რეგულაცია, რომელიც აუცილებელი იყო იმ წუთში არსებულიყო და შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყეს რაღაცებზე ჩაღრმავებები და ალბათ ამან გამოიწვია, თუმცა სრულად გეთანხმებით, რომ კარგი იყო, რომ თქვათ მანამდე ყოფილიყავით ჩვენ ჩართულები და მანამდე მიგვეცა ეს რეკომენდაციები და თქვათ აი ესეთი აჟიოტაჟიც არ მოხდებოდა. კი ბატონო, და მომსახურების საფასურზე გადავიდეთ ქალოდანთანა, გააზრდის ყველა ამბოს რო გაზრდის და რა თქმა უნდა რომ გაზრდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ექნებათ გადასახდელი, იგივე ქირის ფულში ხდიან ისინი, რაღაცა სხვადასხვა აქსესუარები შეძენა მოუწევთ ალბათ, აი ატრიბუტის რაც უნდა გქონდეთ, ხო, მუშაობის პროცესში, იგივე თერმომეტრები და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა გაზრდის საფასურს. როგორ ფიქრობ, როგორ შეიძლება დაბალანსება ამ ყველაფრის და იქნება თუ არა ეს ფასები გაზრდილი რაღაცა დიდი ოდენო მასშტაბურად? ხო, ახლა ეს ცოტა ისეთი ვარიაბელური საკითხია, იმიტომ რომ აქ ერთი შეთანხმებული პოზიცია არ არსებობს. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ლოგიკურად რომ ვიმყვეთ თქვენის თქმით, ახლა ამ ყველაფერს და ამ რეგულაციების შესრულებას იქ დამატებით ეკიპირებაზე საუბარი არის, ნიღბებზე, ფარებზე, ან მინდა გითხრათ აქვე რომ ზოგი ფარს ვის შეიძლება ვერიგოს შეიძლება დაუშვან მაგათა სათვალეების გამოყენებაც, იმიტომ რომ ზოგს ესე უფრო ეკომფორტება, ზოგს ფარითაც უფრო ეკომფორტება, ეს მათი გადასაწყვეტია, თუდაც სადიზეფექციო ხსნარები ძალიან დიდი რაოდენობით მოხმარება მოუწევს სალონებს, რაც მანამდე იყენებდნენ, შეიძლება გააჩნია ხავი როგორ იყენებდა და რამხელა კვადრატული აქვს, იმის და მიხედვით უხურჯერ ადჯერ გაიზარდეს მათი ხარჯი, ასე ვთქვათ, სასტერილიზაციო ხსნარების. თან თუ მომხმარებელსაც უნდა გაუკეთონ დეზინფექცია ხელების, ანუ სჭირდებათ რომ ბევრი შეიძინონ ეს და თავაქი. მაგას ამბობ, ხო, ანუ გაცილებით უფრო მეტი რაოდენობით მოუწევთ ამ სითხეების შეძენა. ამას დაუმატეთ ის მაგალითად, რომ კოვიდ მას საერთოდ მოშალა ლოგისტიკა მთელ მსოფლიოში და ასევე წარმოებები. ეს არის მე საუბარი მაქვს სასალონე პროდუქციაზე, რომელიც შედიოდა სალონებში, რითაც შემდეგ უკვე მომხმარებელს ემსახურებოდნენ, თუნდაც ელემენტარულად მისაღებავი რო ავიღოთ, ხო? მომწოდებელიც გვეუბნება, რომ შეიძლება გაძვირდეს მათი პროდუქცია. ანუ ყველაფერი აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ვიმსჯელებთ, რა თქმა უნდა, ლოგიკური დასკვნა ის არის, რომ გაძვირდება. ახლა რამდენი გაძვირდება და თითოეული მათგანი გააძვირებს თუ არა ამ მსახურებას, ეს უკვე მათზეა დამოკიდებული და უნდა განსაზღვრო მარკეტინგულად რა ტიპის კლიენტი ყავთ მათ. ანუ რა ტიპის სალონი არის, ეკონომ კლასის სალონი არის, ლუქს კლასის სალონი, როგორი ტიპის მომხმარებელი ყავს, როგორი გადამხდელუნარიანი მომხმარებელი ყავს. ისე არ უნდა მოიხსნენ, რომ ფლაქს გაკოტრდნენ და არ მივიდეს მათთან მომხმარებელი.
მაგრამ საფასო პოლიტიკა აბსოლუტურად თავისუფალია და აქ დადგენილი ნორმები არ არის. ე ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოსკენ ქავდოთ, ამ თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ შესაძლებელია ამ ყველაფერმა თუ არ მოექცა რაღაც რეგულაციაში, ამ ყველაფერმა გადაინაცვლოს სახლში, ხო, სალონური მომსახურება. გადანაცვლებულია უკვე მინდა გითხრათ. ხო, კარგია რომ იცით ამ ფაქტები, კარგი არ არის ზოგადად ფაქტები, მაგრამ რომ იცით ამის შესახებ, ესეც მნიშვნელოვანია ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ როგორც მოხმარებლებს არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. იმისგან რომ დავითვათ თავი, რომ არ გადაინაცვლოს ამ ყველაფერმა სახლში, იმიტომ რომ მე უკვე ვეღარ შევაჩერებთ ვერც ინფექციის გავრცელებას და ვერც სხვა დაავადებებისას, ხო, როგორც ამბობთ, იმიტომ რომ არ შეიძლება სახლში ამ ყველაფრის გაკეთება, შეიძლება სპეციალური სტერილიზებული გარემო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა რეგულაცია ები შეგვიძლია შევასუსტოთ ან შევარბილოთ იმისთვის, რომ ამ ადამიანებს გაუჩნდეთ სურვილი დაბრუნდნენ სალონებში და არ გადაინაცვლონ სახლებში, უფრო მარტივად არაკეთონ სახლებში საქმე? არა, ნუ ამაზე ჩვენ ამდენი ხანი უკვე საუბრობთ, რომ ეს რეგულაციები გადაუხედოთ. კონკრეტული რეგულაციები მაინტერესებს, რომლებზეც უფრო ბევრი პრეტენზია წამოვიდა, ხო? ეს არის ერთ ადამიანების რაოდენობა ერთ სივრცეში და ასევე აი ეს თერმომეტრები, რომლებითაც დანარჩენი, ხა ეს დეზობარიერებზია კიდე რამდენიმე ეს შემოსული და ამასაც აუცილებლად გავივლით ამ საკითხს. თუმცა რა არის ის ცალონური ბიზნესი? არის იმდენად ინდივიდუალური ბიზნესი, იმიტომ რომ დიზაინიდან დაწყებული შესასრულებლით დამთავრებული და თავისი შიდა და გარე სამზარეულოს დამთავრებული აბსოლუტურად განსხვავდება სალონები ერთმანეთისგან. ის რომ დიაქები ერთნაირი მოწყობისა ყველგან, სალონები არის აბსოლუტურად სხვადასხვა მოწყობის ყველგან. და შესაბამისად, ანუ იმდენი ინდივიდუალური მაგალითი მოდის და იმდენი ინდივიდუალური ჩივილი მოდის ჩვენთან სალონებიდან, რომ ისინი გამომდინარე თავიანთი სიტუაციებიდან მსჯელობენ, თუმცა ასე ყველას ბუნებრივია, რომ რეგულაცია ვერ მოერგება. აი ხა ასე შეიძლება იყოს 10000 სხვადასხვა кейსი და ხა ამ 10000 შემთხვევას ვერაფერს ვერ მოერგება ერთი რეგულაცია ბუნებრივია. ამიტომ ხა რაღაცეების გაკეთება დამატებით და დამატებითი ხარჯები გარდაუვალია, ხა ეს გამორიცხულია. უბრალოდ ჩვენი თხოვნა არის მთავრობასთან, რომ რაღაცა სალონების სპეციფიკიდან, იმ სპეციფიკიდან, რომელიც ერთი და იგივეა ყველა სალონს, ამაზე ასაუბარი, რომ აი ეს დაზუსტდეს და გადაიხედოს და ასევე ადრე გაიხსნას, აი ამისი პრევენცია, აი ამ კარდაკარსი არის, აი ადრე გახსნა სალონების და აქ საუბარია შემოწმებულ სალონებზე, რომლებიც უკვე რეგულაციებს ეთანხმებიან მებიან და რომლებიც უკვე მზადარიან იმისთვის, რომ თქვათ ყოველგვარი საფრთხის შემცველობის გარეშე გაიხსნას ბიზნესი. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ქალბატონო თამნა, მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ორშაბათს კარგ ახალ ამბებს აცნობებთ, როგორც ახალ ამბებს. იმედი მაქვს, არ დაარი ჩამოწერილი, არსა. იმ შენის თანხმებას მიაღწევთ. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ ის იყო გადაცემა კვირის აქცენტი, ჩვენ სალონური მომსახურების შესახებ საუბრობდით COVID ინფექციის პირობებში, დაგემშვიდობებით ნახვამდის.